გამარჯობათ მეგობრებო. დღეს გვექნება ესეთი საინტერესო გაშლა, რას ვერ ვხედავთ საკუთარ ცხოვრებაში ახლა. იქნება სამი ვარიანტი, თქვენ უნდა აირჩიოთ ამ სამი ვარიანტიდან ერთ-ერთი, უნდა აირჩიოთ არა გონებით, არამედ გულით, რომელიც თქვენთან ასე ახლოს იქნება. და მოკლედ დავიწყოთ პირველი ვარიანტი, რას ვერ ვხედავთ საკუთარ ცხოვრებაში ახლა. რას ვერ ვხედავთ საკუთარ ცხოვრებაში ახლა. ნახოთ. მეორე ვარიანტი, რას ვერ ვხედავთ საკუთარ ცხოვრებაში ახლა. ნახოთ. და მესამე ვარიანტი, რას ვერ ვხედავთ საკუთარ ცხოვრებაში ახლა. ნახოთ რა არის ეს. ესე იგი პირველი ვარიანტით უკვე ჩაიფიქრეთ ალბათ. პირველი ვარიანტით დავიწყოთ. რას ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ, რომ თქვენ ცხოვრებაში ახლა ესეთი პერიოდი დგება, რომ რაღაცა იმთავრდება. თავრდება ერთი პერიოდი, რომ იტყვიან, აი ზუსტად ის პერიოდი მთავრდება. მთავრდება ის პერიოდი, როდესაც იყავით რაღაც დამკვირვებლის პოზიციაში, აი თითქოს მხოლოდ და მხოლოდ უყურებდით შორიდან რაღაცებს და ძალიან აი დაგეგმარაც შეეხება აი საკუთარი ცხოვრების რაღაცა, ამასაც კი არ აკეთებდით. არაფერს არ აკეთებდით, ესე უბრალოდ მიყვებოდით დინებას. ამ შემთხვევაში ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ ეხლა შეიძლება ვერ ხედავთ და ვერ ამჩნევთ, მაგრამ თქვენ ცხოვრებაში მთავრდება ერთი პერიოდი, რომ იტყვიან, ისე მთავრდება ის, რომ ეს აღარ განმეორდება ეს მომენტები, ისეთი გადაწყვეტილებას მიიღებთ, რომელიც იქნება საბოლოო და დაიწყება თქვენთვის ახალი ცხოვრების ეტაპი. ის ეტაპი, რომელიც იყო თითქოს ცხოვრებას მიყვებოდით, უბრალოდ მიდიოდით აი დინების მიმართულებით, ეს პერიოდი უბრალოდ დამთავრდება. ესეთი ამბებია თქვენთან. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტში ახლა რა ხდება? თქვენ შეიძლება ახლა ისეთ ეტაპებს გადიხართ ცხოვრებაში, რომ ცოტა ემოციურად ძალიან გიჭირთ რაღაცების მიღება. ამ შემთხვევაში საკუთარ თავს არ ვიცი რატომ ესე, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ სხვას არის როგორ თქვა, სხვას არაძლევთ იმის საშუალებას, რომ თქვენ დაგეხმარონ, პირიქით მარტო გინდათ, რომ იბრძოლოთ რაღაც მოვლენებთან, რაც რო გითხრათ, რომ კარგი ვარიანტია, არა, მაგრამ ისეთი ადამიანები გამოჩნდებიან, რომლებიც მომავალში დაგეხმარებიან აუცილებლად, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება ეხლა გჭირდებათ ის პერიოდი, რომელიც გამოგიყვანთ რაღაც მდგომარეობიდან. შეიძლება ეხლა ვერ ამჩნევთ, მაგრამ დაგჭირდებათ ალბათ რაღაც
შეიძლება რაღაც გამოგიყვანოთ ილგამ ან მსგავსმა თერაპიებმა, რომელიც თქვენ უფრო მეტ სულიერ სიმშვიდეს მოგიტანთ. დაგეხმარებიან ადამიანები, შეიძლება ეხლა ფიქრობთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ შეძლებთ რაღაც საკითხებს გაუმკლავდეთ მარტო, მაგრამ ასე არ არის. რა თქმა უნდა, იქნებიან ესეთი ადამიანები, რომლებიც თქვენთან ახლოს მოვლენ და გვერდში ამოგიდგებიან. ესეთი ეტაპი იქნება თქვენთან ცხოვრებაში. შეიძლება ეხლა ამას ვერ ამჩნევთ, მაგრამ მოცულობად იქნება, გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც გვერდში ამოგიდგებიან. და მესამე ვარიანტი თქვენთვის მოკლედ რაღაც ბედი იხსნება, ესე ვთქვათ, ძალიან შეიძლება ეხლა ვერ ამჩნევთ, მაგრამ აუცილებლად როგორც თქვენთვის დატრიალდება, რო იტყვიან სამყარო და ახალი შექმნა, სიახლეები მოდის, სულ ახალი და ახალი მოდის თქვენთან, წარმატება მოდის, ვაიმე ისეთ არჩევანს გააკეთებთ, რომელიც წარმატებას მოგიტანთ, თითქოს ახალ მარტო თქვენს თავს კი არა, ყველაფერს ახალს შექმნით, თითქოს მოდის სიახლეები, სულ სიახლეები მოდის თქვენთან, ბედის ბორბალი დატრიალდება თქვენთვის, ასე ვთქვათ. ამისთვის თავიდან თქვენ მოგიწევთ რაღაც არჩევანის გაკეთება, მაგრამ ეს იქნება ძალიან ძალიან კარგი დასასრული. ახლა შეიძლება ამას ყველაფერს რაღაც დოზით მაინც გრძნობდეთ, იმიტომ რომ შეუძლებელია ამხელა რაღაცების შესაძლებლობების მიღება რაღაც დოზის შეგრძნების გარეშე, მაგრამ აუცილებლად ისე კარგად დატრიალდება თქვენთვის ეს ყველაფერი, რომ შეიძლება გაუცებულიც კი დარჩეთ. მოკლედ ესეთი იყო სამივე ვარიანტი, რომელიც ამ გაშლას ეხებოდა. გამოიწერეთ, ეს არის ჩვენი არხი ტაროს დროებით.